სადაზღვევო კომპანია იმედიელმა შემომყვანი ტურიზმის წარმოადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გამართა და კომპანიებს უცხოელი ვიზიტორებისთვის შექმნილი განახლებული სადაზღვევო პაკეტი წარუდგინა. შეხვედრის მთავარი თემა 1 იანვრიდან ამოქმედებული რეგულაცია იყო, რომლის მიხედვითაც საქართველოში შემოსული უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის ჯანმრთელობისა და უბედური შემთხვევის დაზღვევა სავალდებულო გახდა. კანონმდებლობა ითვალისწინებს მინიმუმ 30,000 ლარიან სადაზღვევო ლიმიტს, რომელიც ვიზიტის სრულ პერიოდს უნდა ფარავდეს. როგორც იმედიელში აცხადებენ, მათი ახალი პროდუქტი სრულად პასუხობს აღნიშნულ მოთხოვნებს. მეტიც ის მორგებულია ნებისმიერი ინტერესის მქონე ტურისტზე. იქნება ეს მშვიდი დასვენება თუ ექსტრემალური აქტივობები. ამით კომპანია ტურისტულ სააგენტოებს მოქნილ ინსტრუმენტს თავაზობს, რათა ვიზიტორებმა საქართველოში მოგზაურობა უსაფრთხოდ და კომფორტულად შეძლონ. იმედიელი მზადყოფნაში შეხვდა ამ ცვლილებას, სპეციალურად შეიმუშავა პროდუქტი, რომელსაც ქვია ვიზიტორი და გარდა იმისა, რომ ეს პროდუქტი ფარავს ყველა იმ სავალდებულო კომპონენტს, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული, ასევე ფარავს ისეთ სერვისებს, რომელიც ტურისტს შეიძლება დაჭირდეს საქართველოში ყოფნისას. ეს შეხვედრა ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს პროდუქტი გავაცანით და გაყიდვის არხები გავაცანით ჩვენ ამ ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა, მოვისმინეთ მათი უკუკავშირიც თუ რა საჭიროებები აქვთ ტურისტებს საქართველოში და ბუნებრივია ეს დაგვეხმარება სამომავლოდ ახალი პროდუქტების ფორმირებაში. პროდუქტის წარდგენასთან ერთად შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება სერვისის ხარისხს დაეთმო, რომელსაც იმედიელი როგორც ტუროპერატორებისთვის, ისე თავად ვიზიტორებისთვის უზრუნველყოფს. მხარეებმა გრძელვადიანი თანამშრომლობის პერსპექტივები და ის შესაძლებლობები განიხილეს, რომლებიც ტურიზმის სექტორის საერთო გაძლიერებასა და მდგრად განვითარებას შეუწყობს ხელს. ჩვენ დიდი ხანია ვთანამშრომლობთ სადაზღვევო კომპანია იმედიელთან და ტურისტებს ვთავაზობთ როგორც მოკლევადიან ტურისტული დაზღვევის პროდუქტს, ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროდუქტი იმედიელთან თანამშრომლობით, ეს არის გრძელვადიანი სამოგზაურო დაზღვევის პოლისები, რომელიც უფრო განკუთვნილია იმ ტურისტებისთვის, რომლებიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იმყოფებიან საქართველოში. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დღევანდელი შეხვედრა, იმიტომ რომ უფრო კარგად გავეცნობით ამ ახალ პროდუქტს. სპეციალურად უცხოელი ვიზიტორებისთვის შექმნილი ახალი პროდუქტით იმედიელი ტურიზმის სექტორს სანდო პარტნიორობას უცხადებს და მზადაა ახალი რეგულაციების პირობებში სრულად აიღოს პასუხისმგებლობა ვიზიტორების მშვიდ და უსაფრთხო მოგზაურობაზე.